მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ Wargame Mythic Battle-ის თამაშების მიმოხილვას. ამ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთებთ პატარ-პატარა ვიდეოებს და ამ ფორმატით მოგაგონებთ თქვენ. Mythic Battle არის Wargame, როგორც თქვით, და ამჟამად არსებობს ამ თამაშის, ასე ვთქვათ, ორი ვერსია. ერთი არის Mythic Battle Pantheon-ი, რომელსაც ახლა ხედავთ, და ეს ეხება ბერძნულ მითოლოგიას და არსებობს Mythic Battle Ragnarok, რომელიც ეხება თავისუფლად სკანდინავურ მითოლოგიას. დაახლოებით ერთ წელიწადში იქნება Mythic Battle ისპეტი, რომელიც ეხება ეგვიპტურ მითოლოგიას. ამ სამივე თამაშს აერთიანებს რაღაც საერთო წესები, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ ამ ვიდეოში, მხოლოდ ამას შევეხებით. დანარჩენ ვიდეოებში უკვე უფრო დეტალურად ჩამოთავაზებთ სხვადასხვა ნიუანსებს, ღმერთებს, გმირებს, მონსტრებს და ასე შემდეგ. მაშასე ზოგადად რა ხდება ამ თამაში? თქვენ განაგებთ ფიგურებს, რომლებიც გადაადგილდებიან აი ამ საბრძოლო რუკაზე. და თქვენი თავარი დავალება არის, რომ დაამარცხოთ მოწინააღმდეგე ღვთაება. ამ შემთხვევაში, ბერძნული მითოლოგია, როგორც თქვით, არესი და ათენა გადაადგილებით რუკაზე, ურტყამთ შესაბამის პერსონაჟებს და თუ მოახერხებთ, რომ დაამარცხოთ მოწინააღმდეგე ღვთაება, თქვენ გაიმარჯვეთ. თამაში იმარჯვებთ ორნაირად, თუ ერთი რომ თუ დაამარცხეთ მოწინააღმდეგე ღვთაება, ან თუ შეაგროვეთ 4 ღვთაებრივი ქვა, რომელსაც ამ სერიებში ქვია ომფალოები და ამათი შეგროვებაც მხოლოდ ღმერთებს შეუძლია. თუ 4 ომფალოს შეაგროვებთ, თქვენ ასევე მოიგებთ. ანუ სულ ორი ვარიანტი გვაქვს. ან დაამარცხოთ მოწინააღმდეგე ღმერთი, ან შეაგროვეთ 4 ომფალო. თამაშს მოყვება ბევრი სცენარი, შეგიძლიათ სხვადასხვა სცენარები თამაშოთ. აქვს სავაისო თამაშს 4 რუკა და შესაბამისად მოთამაშეები თავისთავად თვითონ გადაწყვეტენ რომელი რუკა აირჩიონ. ომფალოების განთავსება სხვადასხვანაირად ხდება, 4 მოთამაშეში, 8 მოთამაშეში და 20 მოთამაშეში. შეგიძლიათ ეს თამაში თამაშოთ გუნდი-გუნდზე თუ 4-ში თამაშობთ, ან ყველა ერთმანეთის წინააღმდეგ. თამაში ხდება რამდენიმე სახეობის პერსონაჟები, ღმერთები, მონსტრები, გმირები და ჯარისკაცები. ყველა მათგანს აქვს თავისი ძალები, თავიანთი ტალანტები, თავიანთი სიცოცხლე, მოძრაობა და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ თქვენს თვალზე შეგიძლიათ გააკეთოთ ან 2 მარტივი მოქმედება, ან 1 კომპლექსური მოქმედება. მარტივი მოქმედებებია გადაადგილი, მარტივი მოქმედება არის დაარტყი და მარტივი მოქმედება არის აიღე 1 ომფალო. ხოლო კომპლექსური მოქმედებებია გაიქეცი, გაიქცევა ნიშნავს გადაადგილებას +1, გადაადგილების მოდიფიკატორს +1, რამდენიც გადაადგილება ჰერკულეს იმდენ გადაადგილებდა +1-ია შესაბამისად. კომპლექსური ექშენი არის deploy, ანუ შემოყვანა რუკაზე, თამაშს არ იწყებთ თქვენ მონსტრებით, ღმერთებით და გმირებით, იწყებთ მხოლოდ თქვენი ჯარისკაცებით. შესაბამისად რუკაზე რომ შემოიყვანოთ თქვენი პერსონაჟი უნდა ითამაშოთ გააკეთოთ deploy action-ი, ანუ კომპლექსური action-ი შემოგვიდეთ, ამით თქვენი თვლა დამთავრდება. და მესამე კომპლექსური მოქმედება არის ომფალოს აბსორბი, ანუ შეწოვა ღმერთის მიერ, შეწოვა შეუძლია მხოლოდ ღმერთებს და ამითაც მოკლედ თავდება თქვენი თვლა. ანუ ვაკეთებთ ან 2 simple actions, 2 simple actions, ან 1 კომპლექსური actions. დარტყმაც შესაბამისად საკმაოდ მარტივად მიდის, კამათებზე არის ყველაფერი დამოკიდებული, თუმცა ძალიან ბევრი საშუალებაა კამათის გაგორების სამოდიფიცირების და კამათებზე დადებული სიმბოლოების მიხედვით გადაწყდება რამდენს დაარტყამთ მოწინააღმდეგეს. ასე მიმდინარეობს თამაში, ყველა Mythic Battle-ს აერთიანებს ეს რუკა, პერსონაჟები, ღვთაებრივი ქვები და გამარჯვების 2 ვარიანტი. ან დაამარცხე მოწინააღმდეგე ღმერთი, ან შეიწოვე 4 ომფალო. თამაში ყველა პერსონაჟს აქვს თავისი ძალები, ყველა პერსონაჟს აქვს თავისი ტალანტები და რუკები განსხვავდება ერთმანეთისგან ლანდშაფტებით და ასევე ტერიტორიებს შორის საზღვრებით. ყველა თამაშს Mythic Battle-ის თამაშს აერთიანებს ეს საერთო წესები, ხოლო უფრო დეტალური წესებისთვის გაველოდეთ ახალ ვიდეოებს. მანამდე კი გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი board game.